სიახლეებს. დღეს საღამოს 17 საათზე თბილისის ისტორიის მუზეუმში ბათუმელი ხელოვანის ზაირა ნადირაშვილის ნამუშევრების გამოფენა იხსნება. ავტორი პროფესიით რეჟისორი და ფოტოგრაფია. მის ბიოგრაფიაშია 6 პერსონალური ფოტოგამოფენა, მათ შორის დამიკვეთეთ შემოდგომა წინასწარ და სინთეზური საღამო. მისი ნამუშევრები ვარშავის, კიევის, თბილისის, ბათუმისა და ნიუ-იორკის კერძო კოლექციებში ინახება. ექსპოზიცია თბილისის ისტორიის მუზეუმში 31 იანვრამდე გაგრძელდება. გამოფენა ინსტალაცია იქნება ეს, სადაც იქნება გამოყენებული მუსიკალური გაფორმება, ბუნებრივი ელემენტები, ფოთლები იქნება გამოყენებული და ძალიან საინტერესო გარემო იქნება შექმნილი მაყურებელისთვის. მთავარი პრიორიტეტი ამ გამოფენის არის ის, რომ მაღალ ტექნიკურ დონეზე არის შესრულებული ეს ნახატები, გრაფიკულ ჟანრში არის. ეს არის პირველი პერსონალური გამოფენა როგორც მხატვრის, ზაირაც აქამდე ფოტო ხელოვნებაში მოღვაწეა.